ძალიან საინტერესო ამბავი მაგონდება ჩემი ოჯახისა და იმავდროულად ქართული მარცხაჯულების ისტორიიდან. ეს არის დაახლოებით 50-იანი წლები, შესაძლოა 60-იანი წლები, როდესაც გახმაურდა საქართველოში სკანდალური ამბავი, რომ დაიჭირეს და სისხლის სამართლის ფასუხისგებაში არის მიცემული ძალიან ცნობილი ექიმი და ასევე ძალიან ცნობილი ექიმის ძმა ხეჩინაშვილი. თქვენ მოგეხსენებათ, ხეჩინაშვილი ძალიან ცნობილი კაცი იყო, ლენინური პრემიის ლაურეატი, ხოლო მისი ძმა ითვლებოდა გინეკოლოგად. იგი ჩვეულებრივ რიგით ექიმად აღიქმებოდა, მაგრამ სახელოვანი ოჯახის შვილი იყო და ამიტომ ყველა პატივს სცემდა მათ. გაოცებულია, ყველა არიციან რა ხდება, აღმოჩნდა, რომ ბრალად წაუყენეს მას უკანონო აბორტის, ასე ვთქვათ, ბრალდება. ვითარება იყო ასეთი, გამოიძახეს რეალურად, რაც მოხდა, იმას მოგახსენებთ, გამოიძახეს ღამით, დაახლოებით ასე პირველ 2 საათზე, რომელიღაც მივარდნილ სოფელში, მიუდგომელ ადგილას, წაიყვანეს თვალახვეული ფაქტობრივად, ისე რომ მას არ დაენახა სად მიყავთ და როგორ მიყავთ, გაგვირებულია, მაგრამ არ იცის რა ხდება. მიიყვანეს იქა და აღმოჩნდა, რომ ეს არის უკანონო აბორტი, რომელიც სხვას ჩაუტარებია და ამას უნდათ რომ გადაარჩენინონ მას ეს ადამიანი. ქალი არის უკანასკნელ დღეში, ღაფავს სულს, მან არ იცის რა ქნას და გადაწყვეტილება მიიღო, რომ ექიმის ფიცი, ჰიპოკრატეს ფიცი ეგრეთ წოდებული, დაიცვას და რამენაირად სიცოცხლე მაინც შეუნარჩუნოს მას. მაგრამ არ ფიქრობს იმაზე, რომ შეიძლება მას შეერაცხოს ბრალად ის უკანონო აბორტი, რომელიც სხვას გაუკეთებია, უკვე დაუწყია, მაგრამ დროზე, ასე ვთქვათ, გაცლია იქაურობას. როდესაც საქმე სასამართლომდე მივიდა და ის პატიმრობაშიც იყო უკვე აყვანილი, იქ დაისვა ასეთი საკითხი, მაგრამ ნუთუ მას არ შეეძლო, რომ გადაერჩინა ეს ვითარება და რატომ არ შეიძლებოდა ეს ადამიანი, რომელიც თავს იმართლებდა იმით, რომ მე არ დამიწყიაო, თუნდაც არ ქონოდა მას დაწყებული ეს და თვითონ არ ყოფილიყო გასვლილი ამ ბინძურ დანაშაულებრივ საქმიანობაში, ის მაინც ექნა, რომ გადაერჩინა ეს ადამიანი. საჭირო იყო დასაბუთება იმისა, თუ რატომ ვერ შეძლო მან ამ ადამიანის გადარჩენა. მოიტანილი იქნა ბევრი საბუთი, მათ შორის რომ არ იყო ელექტრონი, არ იყო განათება, არ იყო ჯრაქი, არ იყო ლამპა, არაფერი არ იყო და ბოლო იმედი იყო კიდე ის, რომ ეს იყო, ასე ვთქვათ, უმთვარო ღამე. მაგრამ ამ უმთავრო ღამის დასაბუთება შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ეს იყო მხოლოდ განცხადება ადვოკატის მხრიდან, ეს ადვოკატი გახლდათ მამაჩევი. მაშინ უთხრეს, რომ ძალიან კარგი გასაგებია, მაგრამ თვარის შუქზე მაინც ვერ დაინახავდაო, რომ უკეთ გაეკეთებია და არ დაეღუპა ეს ადამიანიო. არ იყო ბატონო მთვარეო და რა იცი თქვენ, რომ არ იყო მთვარეო. ეს იმდენად პატიოსანი ადამიანია, რომ მე ვენდვე, მაგრამ ეხლავე გამოგიანგარიშებთ და გეტყვითო და ამ პროცესზე აიღო ქაღალდი და კალამი და ბებია სარას მიერ, სარა ჯაფარიძე იყო მისი ბებია, ნასწავლები, ასე ვთქვათ, თვარის კალენდრის გამოანგარიშება გამოიყენა საამისოდ. ამ წესების მიხედვით, რომელიც მეც მასწავლა, მაგრამ მე აღარ მახსოვს და დაივიწყე სამწუხაროდ ჩემ და სამარცხვინოდ, გამოიანგარიშა ისიც, თუ როდის ამოდიოდა მთვარე, როდის ჩადიოდა და უტყუარად დადასტურდა ის, რომ არ ამოდიოდა. მაგრამ ეს ხომ დოკუმენტი არაა, ხომ არ შეიძლება აღა სარა ბებიას ნაამბობი და ნასწავლები, ვარსკვლავთ ბრიცხველობის წესები გამოყენებული იქნეს. წარმოიდგინეთ, რომ საბჭოთა სასამართლომაც კი, რომელშიც ამ დროს იყო შიგადაშიგ ძალიან წესიერი და მცოდნე ადამიანები, გამოიჩინა ნდობა ადვოკატის მიმართ. ადვოკატურა ამ დროს ფაქტობრივად იყო დევნილი, შევიწროებული და დამცირებული და დაკნინებული. ენდვენ მას ამ ამბავში, მაგრამ მერე გადაამოწმეს სათანადო წესით, მეცნიერული წესით, აბსოლუტურად დადასტურდა ეს ამბავი. ეს არის მშვენიერი მაგალითი ბევრი რამისა. ერთი ის, თუ როგორ შეიძლება გამოგადგეს ხალხური სიბრძნე, რომ ხალხური სიბრძნის მიხედვით თვარესთან ძალიან ბევრი რამ არის დაკავშირებული. ერთი ეს ამბავია. მეორე ის, რომ მაშინაც იყვნენ შესანიშნავი მოსამართლეები, რომლებსაც შეეძლოთ ალღა ეღოთ სიტუაციისთვის და რომ ადვოკატურა, რომელიც ასევე იყო გასწორებული მიწასთან, ზოგჯერ ახერხებდა თუნდაც გამონაკლისის წესით მიეღწია იმ ჭეშმარიტებისათვის, რომელსაც ასე ელტვის და ასე ესწრაფვის კაცობრიობა. სამართლიანობა, ეს არის ყველაზე სანუყვარი ოცნება, რომელსაც ჩვენ უნდა ვემსახურებოდეთ. ქუთაისი აღმოჩნდა ის ქალაქი, რომელიც არამარტო იმით არის ცნობილი მსოფლიოში, რომ იგი არის ერთი ექვსთაგანი, რომელიც დაარსდა აიას სახელწოდებით, იყო იქ დიდხანს, ყავდა სახელოვანი მეფე აიეტი, ყავდა პრინცესა მედეა, რომლითაც შევიდა ქუთაისში მსოფლიო
ასეთ სიტყვის ბრუნვაში მედიცინა ხო მედიასთან არის დაკავშირებული, არამედ იმითაც, რომ ქუთაისელი იურისტები რაღაცნაირად, არ ვიცი როგორ და რანაირად, მე არ მგონია რომ ეს მარტო ბედის წყალობა ან გამართლება იყოს, ყოველთვის იდგნენ იქ, სადაც იწყებოდა საქართველოს დამოუკიდებლობისა და დამოუკიდებელი მართლმსაჯულების ისტორია. საქართველოს ორჯერ აქვს მოპოვებული მართლმსაჯულების დამოუკიდებლობა. პირველად იცით, როცა იყო ეს ამბავი, მაშინ საქართველოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარედ დიდი ხვეწნა მუნდარის შემდგომ დაითანხმეს სახელოვანი ქუთაისელი ლეგენდარული დავით ხელთუფლისშვილი, რომელმაც თებერვლის თვეში 1919 წლის 19 თებერვალს, რამდენადაც მე მახსოვს, მისცა ფიცი, რომელსაც მაშინ ერქვა საზეიმო აღთქმა. როგორც ჩანს, ახალ სოციალისტების მთავრობა იყო, მაშინ ალბათ ათეისტური ისინი ჭარბობდა განწყობილებები. მაგრამ საინტერესოა, რომ როცა მეორედ მოიპოვა საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს მართლმსაჯულებას ისევ ქუთაისელი კაცი დაუდგა სათავეში და თქვენი მონამორჩილი ამას ყოველგვარი, ასე ვთქვათ, შენიღბული მორწალების გარეშე გიცხადებთ დღეს.